დაგიბრუნდით, ძალიან საინტერესო მუსიკალური ნომერი მოუსმინეთ, როგორც დავაანონსეთ და ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, როგორც ზიამაღნიშნა, ძალიან საინტერესო თემი დავბრუნდით, მე ხელს მიყრია ძალიან საინტერესო გამოცემა, რომელიც პრეზენტაციას დღეს მოხდება. ხვალ ირაკლი. ხვალ, უფრო დაწყლებით. ძველ ქართული. მეგობარი, იაბედო შემო. ძველ ქართული, ძველ სომხური ლექსიკონის შესახებ ვისაუბრებ, როგორც უკვე ვთქვით, მისი შექმნა და შედგენა დაიწყო აკადემიკოსმა იდეა აბულაძემ, თუმცა მის სიცოცხლეში ვერ მოესწრო და ახლა გამოვიდა, მე უნდა წარმოვიდგინო უკვე ჩვენი სტუმრები, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები ირმა ხოსიტაშვილი, მაია რაფავა. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მადლობა, რომ სანამ მოხდება წარდგინება, ჩვენი ეთერი საშუალებით ხდება, ტელეწარდგინება, კრებულს. ძალიან საინტერესოა. აი მეგობარმა ბძანა ძალიან საინტერესო წიგნი გამოვიდაო. მე ვიტყოდი საინტერესო ცოტა ნაკლები რანგის ეპიტეტი აი ამ სპეციალისტის. რამე თუ ამ წიგნის სახით მართლა გამოვიდა ფუნდამენტური აკადემიური ხასიათის წიგნი, რომელსაც საეტაპო მნიშვნელობა აქვს და ექნება ქართული და სომხური მეცნიერების ისტორიისათვის. ეს არის ძველი ქართული, ძველი სომხური ლექსიკონი, დოკუმენტირებული. მისი მასალა ამოღებულია ბიბლიისა და ძველი ადრეული შუა საუკუნეების ქართული და სომხური სამწერლობო ძეგლებიდან. ილია აბულაძე, დიდმა მეცნიერმა, რომ მთელი წლის მანძილზე რომ მუშაობდა ამ წიგნზე, მთელი თავისი სიცოცხლე მუშაობდა ამ წიგნზე, ვერ მოასწრო მისი გამოკვლევა. ცნობილი არმენოლოგი იყო, ცნობილი ქართველოლოგი და არმენოლოგი. იმდენად დიდი არმენოლოგი იყო ბატონი ილია, რომ უცხოეთი და სტუმრები რო ჩამოვიდოდნენ მათე გადარანში და სომეხ მკვლევრებს ამათი საკითხზე მიმართავდნენ, ისინი ამისამართებდნენ ბატონი ილიას ეკენ ილია აბულაძეს კითხეთო. წმინდა არმენოლოგიურ საკითხებსაც კი. აი ამ ბატონმა ილიამ მთელი თავისი სიცოცხლე რო შეალია ამ ლექსიკონის შედგენას, მის გამოცემას ვერ მოესწრო და დატოვა ანდერძი, რომ მეო არაფერი მრჩება დაუბეჭდავიო. მხოლოდ ძველი ქართული ძველი ლექსიკონი მრჩება, რომელსაც ჩემს გარდა ვერავინ ვერ დაამთავრებსო. და აი ბატონი ილიას გარდაცვალების შემდეგ რამდენიმე წელი გავიდა და მისმა მოწაფეებმა აქ აღნიშნულია ვინ არიან: ელენე ცაგარიშვილი, ციალა ქურციკიძე და მაია ცაგარიშვილი, ელენე ციალა ქურციკიძე და მე, მაია რაფავა, გადავწყვიტეთ, მოვკიდეთ ხელი, რომ აი ამ მასალის სისტემაში მოხსნას გამოსაცემად მომზადებას. ბატონმა ილიამ მთელი თავისი სიცოცხლე შეალია და ჩვენ რამდენიმე წელიწადში მაგრამ რამდენი წელი იმუშავე და აი თქვენ თვითონში რომ ვერ გამოსხვა ვერ დაასრულე 3-4 წელიწადი მასალის დამუშავებას. რა და სიძნელე რა იყო ისეთ რომ ტექსტები უნდა შემედარები და არა მხოლოდ გამოქვეყნებული ბეჭდური გამოცემებისთვის, არამედ ხელნაწერებისთვისაც და ქართულ ხელნაწერებში, სომხურ ხელნაწერებში თითოეული ამ ერთეულის ზებნა საკმაოდ შრომატევადი და დიდი დრო წაიღო. მაგრამ სამაგიეროდ აი თვითონ ლექსიკონის აღნაგობაზე ჩემი უმცროსი მეგობარი იყო ველაპარაკებად, მე კი ზოგად მნიშვნელობას აღნიშნავ, რომ ეს არის არა მხოლოდ ლექსიკონი, რომელიც საინტერესოა წმინდა ლექსიკოლოგიური და ენათმეცნიერული თვალსაზრისით. ეს არის აი უზარმაზარი გზამკვლევი ადრეული შუა საუკუნეების ქართულ სომხური ლიტერატურული ურთიერთობების მიმართების, მათ შორის ერთიანობის განსხვავების. ბევრია ეს ერთიანობის კუთხით რაღაცა ქართულ სომხური ერთი წარმოშობის სიტყვები, საერთო სიტყვები რო აქვს, იმდენად ბევრია, რომ თუ ვინმე მონდომებული ახალგაზრდა ჩაუჯდება ეს პატარა ლექსიკოს ამ მასალიდან, ეს ალბათ მეზობურმა ურთიერთობებმა განაპირობა და აი რასაკვირველია, სომეხ ქართველთა ურთიერთობამ განაპირობა და ბატონი ილია ხომ უბადლო არმენოლოგი იყო. მე მთელი ამ ლექსიკონის მასალის საფუძველზე აჩვენა ის მსგავსებანი, ის განსხვავებანი, რაც ქართულ და სომხურ ლიტერატურულ აზროვნო სივრცეში არსებობდა, რაც განიცდიდა შემდეგი დროის ცვლილებებს. ერთი სიტყვით, დღევანდელ კითხვებს
თუ რამე დაინტერესებს ქართული და სომხური ლიტერატურული ურთიერთობების დისკუსია, ყველაფერი არის მოწმობა. არ მოუნდება მთელი ძეგლის გადაკითხვა. აი, არის მოწმობა ერთეულების საშუალებით. ძალიან საინტერესოა. ასევე თვითნებოდა კმაყოფილი დღეს ბატონ ილია როდესაც ხალხობდა. ბატონ ილია ალბათ მაინც არნებოდა კმაყოფილი. თვითონ ასე დაიბარა, ჩემ გარდა ვერავინ დაამთავრესო. ამიტომ მას ალბათ უფრო ფართო კუთხით, უფრო დახვეწილად ეგულებოდა ალბათ და ჩვენ რამდენადაც მის ხსოვნას ჩვენი ის იყო ჩვენი ღმერთკაცი იყო ბატონ ილია ჩვენთვის ხელნაწერთა ინსტიტუტის აი მთაობის და გვერდით აროვიდეთი თავდაპირველად მან ხომ ქართული ხელნაწერების სიყვარულის სითბო ჩაგვინერდა იმდენად რომ ჩვენ მე ახლა ამ ხელასაკის ქალი ვერ წარმომიდგენია და ჩემს მეგობრებს ცხოვრება ხელნაწერების გარეშე. რაც დაგვიტოვა ბატონმა ილიამ, რა ქარი რაღაც პასუხისგებლობა ერთგვარი პასუხისგებლობა არ არის მარტო პასუხისგებლობა იყო პედაგოგის მისი არის სიყვარული სითბო დედის თვითონ ამბობდა ჩვილ ბავშვს რო უნდა მოვლა ისე მოკიდე ხელი ხელნაწერსო ზოგადად არ შეაწუხოთო. აი ეს იყო მისი ყოველ სამუშაოზე როცა ხდებოდით ზედმეტად არ შეაწუხოთ. მაშინ ინსტიტუტი იყო ხელნაწერთა. ბატონო, ინსტიტუტი იყო ხელნაწერთა. მაშინ იყო ხელნაწერთა ინსტიტუტი. ბატონი ილია ძალიან უშუალო ათონელი მოღვაწეები ხო გაგიგია. აი იმ ბერების დარად მხოლოდ ხელნაწერით სულგმულობდა. სხვა ამ ქვეყნიური დიდება რაიკომები, ცეკა, მისთვის არ არსებობდა, ყველაფერს ერიდებოდა, ხელნაწერთა ყოფილიყო. და აი ასეთი გაკაცები და როდინები აი ამ ხელნაწერს. ეს პატარა ამბავს მისი პიროვნების სახასიათებლად. ექსპედიცია იყო წასული ხელნაწერთა ინსტიტუტიდან ახალციხეში და ხელნაწერების მოსაძიებლად. რაღაც გაქვავებული ხელნაწერი იპოვეს და ერთმა თანამშრომელმა მიხეილ ქავთარიამ იპოვა და ბატონმა ილიამ უთხრა: ოხ ეხლა უცებ შენ ვეფხისტყაოსანი არიპოვო და თქვენ წარმოვიდგინეთ როცა მე რესტავრაციაში მოვიდა ეს ხელნაწერი და ნახეს რომ გაქვავებულია და ვეფხისტყაოსანია ნამდვილად უძველესი ვეფხისტყაოსანი ისე იმოქმედა ამან ბატონ ილიაზე რომ ცუდად შეიქნა და სასწრაფო დახმარება გამოგვიძახე სიხარულის განეცა ეულა. აი ესეთი პიროვნება იყო და იმან დატოვა ხელნაწერების ტექსტები გამოაქვეყნეთ და საზოგადოებას მიაწოდეთ წასაკითხად თაროებზე დალაგებული ხელნაწერი სამუზეუმო ექსპონატია და მას გამოყენება არ გამოქვეყნდაო და ხელნაწერთა ინსტიტუტი რომლისთვისაც იბრძოლა და დაარსა როგორც იქნა ხელნაწერთა ინსტიტუტი და დღემდე ისევ აგრძელებს და აი ჩვენმა ახალგაზრდა დირექტორმა ბულბა კუდავამ გამოვნახა გზები, სახსრები, რაღაცები, როგორც ჩანს იმიდან განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დააფინანსა ეს არაჩვეულებრივი წიგნი, რომელიც მერწმუნეთ ჯერათ და იჯერეთ რომ ეს წიგნი იქნება ისეთივე სამაგიდოის წიგნი, როგორც სუხა საბავშვიანის ლექსიკონი ქართულ. ბატონმაი, ასევე ახალგაზრდა წარმომადგენელს უნდა ესეთი დიახსტრუქტურა სადა მოგვიანებით ია. მე კითხავ სუთა ამ კუთხით, როდესაც აი ესეთ ნაკვალებზე გიწევს სიარული, როდესაც ამ ხელა ისტორიას ეხები, თუნდაც აი ამ ისტორიებს ეხები და ახლაც მოგზაურობ, თუნდაც აი სავს ისტორიებში, რომელიც გავწონილია, მე ხა ერთ-ერთი მათგანი მოყვა. რა შეგძლება თქვენთვის და როგორ პასუხისმგებლობა ჩვენთვის ახალგაზრდა თაობისთვის რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ჩვენ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დავიწყეთ მუშაობა. ასევე ძალიან მზრუნველობით მიგვიღო ძმა თაობამ, ჩვენმა თაობამ უწოდეთ და იმდენს გვეყვებიან ბატონ ილიაზე, ილია ბულაძეზე, მის მოღვაწეობაზე. თითქოს ესე მგონი არ ვიცნობ მას როგორც პიროვნებას, მის შემოქმედებას, რა თქმა უნდა კარგად ვიცნობთ მის ნაშრომებს, სტატიებს და ერთ-ერთი გამორჩეული არის ეს ძველ ქართულ სომხური ლექსიკონი, რომელზეც ბედნიერება მხდა წილად, რომ არმენოლოგი გახლავთ იკო. და აი ქაბოტონმა მაიამ აღნიშნა, რომ ილია ბულაძე თავის ანდერში დანანები წერდა, რომ ამ საქმეს მხოლოდ ვერავინ ვერ დაუბიჭდავი, არაფერი არჩება, მხოლოდ ეს ლექსიკონი, მაგრამ ვერავინ ვერ შეძლებს ამის გამოცემას და რატომ ფიქრობდა ესე. ბოლოში წერდა, რომ მხოლოდ ის, ვინც კარგად შეისწავლის ძველ ქართულსა და ძველ სომხურს.
ეს ლექსიკონი ბატონ ილიას თითქმის დასრულებული ქონდა და მიუხედავად ამისა ტექნიკურად გამოსაცემად მომზადება საკმაოდ რთული აღმოჩნდა. რადგანაც ამის მოსამზადებლად საჭირო იყო ძველი ქართულსა და ძველი სომხურის კარგად ცოდნა, წყაროებზე მუშაობა როგორც ქართულზე, ისე სომხურზე, რაღაცნაირი ადგილების შევსება, ერთი ძირიდან წამოსული სახე, ჯერსახელების და მეზნების, რაღაც ტექნიკური დეტალების ცოდნა და გათვალისწინება. და ეს ყველანაირად ვეცადეთ, რომ შეგვესრულებინა ისე, როგორც ეკადრებოდა ამ ლექსიკონს, როგორც ილია ბულაძეს. ეხლა მოგახსენებ ტექნიკურად როგორ არის აგებული. პირველად მოდის წყაროდან ამოღებული ქართული სიტყვა, შემდეგ მას მოსდევს სომხური შესაბამისი სიტყვა, შესაბამისად სომხური წყაროებიდან ამოღებული, შემდეგ ფრჩხილებში მოდის უკვე ძველი ქართული სიტყვის განმარტება თანამედროვე ქართულ ენაზე და ფრჩყალებში მოცემულია პარალელურ ტექსტებში დამოწმებული ამ სიტყვის სინონიმები არსებობის შემთხვევაში. შემდეგ უკვე მოდის ქართული დოკუმენტაცია, სომხური დოკუმენტაცია თავისი წყაროების მითითებით. ომონიმები არის ცალკე გატანილი, მაგალითად აღმოსავალი, როგორც ამოსვლა ცალკეა და როგორც აღმოსავალი ცალკეა, ასევე სხვადასხვა სიტყვა. უკაცრავად ვაწყვეტინებ, თვითონ არ ახსოვს ალბათ. აღმოაჩინა რომ ერთსულოვნება თქვენს ტელევიზიას როქვია. კი, მახსოვს ბიბლიის ტექსტი, მაშინ გარდა ეზრას პირველი ბიბლიის ტექსტიდან ეზრადან დასტურდება და თქვენთვის საგანგებოდ მოგძებნათ ეს. აი ეს არის თქვენდაც ერთსულოვნება იმ ბიბლიურ ტექსში და ერთსულ და განმარტებულია როგორც ერთსულოვნება და შემდეგ მოდის უკვე დოკუმენტაცია რომელიც დასტურდება ბიბლიის ძველი აღთქმის ტექსტში პირველ ეზრაში. ძალიან კარგი. უკაცრავად ერთი რამ ახლევინ. იკომ აღნიშნავ ტექნიკურად ჩვენ მასალის მომზადებაზე რამდენიმე წელი დახარჯეთ. ამ ახალგაზრდებად მის ტექნიკურ დახვეწაზე კიდევ რამდენიმე წელი დახარჯეს და ბოლოს ელენე საგარეიშვილის განსაკუთრებული ღვაწლია, რომ ლექსიკონ ბოლოში დართული აქვს ინდექსი. შეტრიალებულია თუ ლექსიკონი ქართულია და მერე სომხური, იქ ინდექსი ჯერ სომხური სიტყვა და მისი ქართული შესატყვისები 1 იქნება თუ 10. ასე რომ არ საინტერესოზე მეტია ეს ტიპი. კი, ხაშოს ტერმინების მნიშვნელობა, რომელიც უხანსაბას ლექსიკონში არ გვხვდება, რომელიც აქ გვხვდება, მეორე არ გვხვდება. არც ერთ ძველი ქართული ენის ლექსიკონში რო არ გვხვდება ისეთი სიტყვები დასტურდება და მარტო ლექსიკური მნიშვნელობა კი არ არის. ეს არის უბადლო წიგნი. ეს საეტაპო იქნება და იმახსოვრეთ თქვენ დღევანდელი გადაცემა, რომელიც მოუძღვენით და დიდი მადლობა მოწვევისათვის, რომ საშუალება მოგვეცა გაგვეცნო ჩვენი სიხარული, ჩვენი განწყობა, ჩვენი გულისხმობა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ფართო საზოგადოებისათვის და მე არ შემრჩება თუ ვიტყვი მთლიანად საქართველოს, რომ ვაცნობობთ გამოვიდა ასეთი უნიკალური წიგნი. თავ წყაროებზეც გითხარით თუ შეიძლება გამოყენებული წყაროები. თავარი ეს არის, სწორედ ადრეული შუა საუკუნეების წყაროებია ბიბლია და ჰაგიოგრაფიულ ჰომილეტიკური ძეგლები. ჰაგიოგრაფია იცით, ჰომილეტიკაც გადაგებას ნიშნავს. აი ეს ძეგლები ადრეული შუა საუკუნეების, ადრეულ შუა საუკუნეებში როგორც ქართული, ისე სომხური დგას საკითხი მათი წარმომავლობის, რედაქციების, ნათარგმნის საიდან არის, რომელი ენიდან არის. აი ეს ყველაფერი ცნობა, რაც მკვლევარს სჭირდება, ჰუმანიტარულ მეცნიერს, რომ ბიბლიის ტექსტი დაადგინოს ამ სხვა თხზულებების ტექსტი, ლექსიკონის მიხედვით მიაკვლევს იმ ადგილს, რაც მას სჭირდება. ეს წყაროები არის ნაბეჭდი გამოცემები და არის უმთავრესად კიდე ხელნაწერები. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორი ციტებული ხელით გამოწერილი ტექსტები ინახება ბატონ ილია აბულაძის არქივში, ხელნაწერთა ცენტრში. სომხური ხელნაწერებიდან გამოწერილი და ქართული ხელნაწერებიდან გამოწერილი. აი ეს მაშინ გამოუცემელი ტექსტები არის წყარო. ნაწილი გამოვიდა, მაგრამ მხოლოდ ცირე ნაწილი, დანარჩენი მომავალში ელოდება გამოქვეყნებას. ასე რომ ამ წიგნის მნიშვნელობა მე მინდა თქვენ ფართო აგიტაცია, თქვენი ტელევიზია ერთულოვნება ახლა გასწევს, მით უმეტეს ჩვენი უნეტარესი და უწმიდესი პატრიარქი ილია ბულაძის მოწაფე იყო და მის გზაკვალზე შემდგარმა იცის ყველაზე კარგად გაიგებს ამ წიგნის ღირსებას, რომ ეს იქნება ქართველებისთვის სამაგიდო
ქართველებისთვის არა მარტო, სომხებისთვის. იცით როგორ ელოდებიან მატენადარანში, სომხეთში. აი, ეს უკეთესია წარმინებან გაყიდვაში თუ ჩაიშვება იქ და აქ ერთდროულად ან ნამდვილად ვერ მოგვიყვება ინფორმაცია საერთოდ სომხურ მხარეს გამოცემის შესახებ. სომხურ ინფორმაცია აქვს ვაცნობი და სიხარულით არ იყვნენ მატენადარანის თანამშრომლები. როგორ გჭირდება ეს სტიგია და გარცელება როგორ იქნება? ზოგადად ღონისძიებისთვის როგორ ემზადებით საინტერესო და რომელ საათზე იქნება მე არ მეთქვამ სახელმწიფოში? ღონისძიება დაკითმულია ხვალ თბილისის საკრებულო შენობაში 2 საათზე, თვის 2 საათზე. ამ წიგნის პრეზენტაცია და გაყიდვაც იქნება შესაძლებელი. ჩვეულებრივ დასწრება თავისუფალია. ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და შეიძინოს წიგნი. და ეს კონსტიტუცია დაგეგმილია განათლების და მეცნიერების სამინისტროსა და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით. მადლობა გვინდა გადაუხადოთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ამ წიგნის დაბეჭდვისთვის, ფინანსური მხარდაჭერისთვის, ასევე ჩვენი ცენტრის დირექტორს ბატონ ბუბაკუდავას, ამ წიგნის რედაქტორებს, ქალბატონ მაიას, ქალბატონ ელენე ცაგარაიშვილს, უკვე გარდაცვლილ ციალა ქურციკიძეს, ასევე ხათუნა კაფრინდაშვილს და ქეთევან ოთარაშვილს და მთელ საგამომცემლო ჯგუფს ესეთი კარგი წიგნის გამოცემისათვის. დიდი მადლობა ყველას. ეს უერთდებით სამინისტროს, ქალბატონ მინისტრს, დიდი მადლობა რომ გავს სამშორის არ ველოდით ისეთი გულისყური მეპირადათ ორი სხვები შეიძლება ელოდდნენ. გულისყური გამოიჩინა და მინისტრმა ფინანსები გამოყო, ასეთი არაორდინალური და ერთის შეხედვით გზამკვლევი და კატალოგი კი არ არის ისეთი და ნაოცფათები. ასეთი ფუნდამენტალური ნაშრომის დაფინანსებისთვის დიდი მადლობა ეკუთვნის მას პირადად. ხო, და ამის გაგებას შეიძლება საქმეა, როდესაც აი ეს ჩაწმები და გაიგებთ მართლაც და გაგვაქვს საქმე და არ მიიღოს ისე როგორც თქვენ ძანეთ, როგორც კატალოგი და რიგითი გამოცემა. ხო, რიგითი PR მასალა კი არა, აი ეს აკადემიური ფუნდამენტური გამოცემა რაც თავარია. წლების ვანძილზე მეები მოანდომა ავტორმა, წლები რედაქტორებმა და წლები მისმა კორექტორ შემსრულებლებმა, კორექტურისტი და დიდექსის და რა და იმედი რომ თუ იყო ერთეულად გააგრძელებს ბატონი ინჟინერი ახალგაზრდა და აგრძელებს უკვე წლების შემდეგ თავის სიტყვასიტყვის ქართოლოგიაში, ასევე არმეოლოგიაში და ხელნაწერთა ამ დიდ გაერთიანებაში რასაც მასწავლებლებს ხოს და სხვა გარა შეუძლებელი. დიდი მადლობა რომ გაგაცნობთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ საშუალება რომ მოგვეცით ჩვენი განცდათ და განწყობა რომ გადაგვეცა ყველასათვის. ჩვენ ყოველთვის გვექნება ამ საშუალება რომ რაც გამოვა ახალი აუცილებლად მოვაწყოთ ჩვენი ეთერის საშუალები წარდგინება განხილვა იქნება ძველი ქართული სასულიერო მწერლობის ისტორია სამტომად სასულიერო მწერლობის და დაგვიწყდეთ და დაგვიწყდეთ ერთად გააკეთეთ რომა პრეზენტაცია კელიძის შემდეგ თუ რამ სიახლე გამოჩენილა ქართულ მეცნიერებაში თუ საზღვარგარეთის მეცნიერებაში ყველაფერი გამოყრილია იმ სამტომში და ველოდებით აუცილებლად დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ჩვენ